14 წლამდელ კალათბურთელთა საქართველოს ჩემპიონატში გამარჯვება რუსთაველმა სპორტსმენებმა მოიპოვეს. 2006-2007 წლიანთა ჩემპიონატში მონაწილეობას სულ 7 გუნდი იღებდა. რუსთაველმა კალათბურთელებმა ჩემპიონატის ფარგლებში გათვალისწინებული ყველა თამაშის მოგება შეძლეს და ფერსეული გამარჯვება მოიპოვეს. გუნდი ტარდებოდა თბილისში აკადემიის დარბაზში. 7 გუნდი მონაწილეობდით, 6 თამაში ჰქონდა ტრიბული სისტემით. ყველა მოვიგეთ, ამათვის იყო ეს პირველი გუნდი იყო და არც საცხარულო ისე რომ დამაჯერებლად მოვიგეთ ყველა გუნდს. ძალიან მიხარია რომ შევძელით და გავხდით ჩემპიონები და ძალიან გულმოდგინე თუ მზადავდით ამას. არ გავჭირობია და იმიტომ მოგვეწონა რომ დაძაბული იყო და შევძელით და ბოლოს მაინც მოვიგეთ.